Թորնիկե գորդազիս շեսացլո գամինիստրաբազը կի նինո կալանդազը սավարի արսուր սագարյոսակ մետա մինիստրիս մուատգիլ եմ կոլեգի շեսախեպմ խոլոտ իստկվարոն պարլոմետիս խվալին դել խտոմամդեց da Eurocamșuriz delegația asta. Păi, am să găsesc teaua bază gaceniul Kitwas, ca e tema pasului rozăț premier-ministri, dar trebuie ახალი კაბინეტის შესაბამისის შემადგენლობით და რაც დავარია ახალი პროგრამით, რომელიც წარედგინება ქართულ საზოგადოებას. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიასთან შეხვედრა, რომელიც ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც არსებულ ვითარებაში იცით თქვენ, რომ ჩვენ განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამ მისიის საქართველოში არსებობას.